David Narmania, Mary's Organo, Bistanam Shomlev, the Sahel Pasodana Matisha Sahel Britane Bagamosa. Records document Chiagnish Nuli Danamati Orietas Totmatis, Lispiral Sect and Bridans, Lisbolon, the Ovalcura, Darits Holy Helpas, his proportional to Nagaites. Document is Mihadu Danamatis Jamuri Raudenova, Otrit with Galmolubashi, Asor Mutat or Mediatas, Samut Lars Shiad against Britannibis Mihadu Ovalcur, Danamat Swadas, Hotanam Double Bispira by Miraven. Temas the Deda Kalakis, Maria, she commentars Jer Arak at Eventum Sasavit, Sakmaurabi and Pilis Sakra. Im პირობებში, როდესაც თბილისის სახალხო მთავრობა მერის პირით განაცხადა, რომ კამრების შემოჭერის დროა, იმიტომ რომ ბიუჯეტი გარღვეულია 12 მილიონით სეკვესტრს ექნება ადგილი წელს და ამავდროულად 30 მილიონი პროცენტიანი სესხი უნდა აიღონ მათ კერძო ბანკიდან. Ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს არ გამოიყურება მიზანშეწონილად და ლამაზად და ნამდვილად ეს ამორჩეველს არ უნდა მოეწონოს. Ანუ წინასწარ ქალაქის ვერმა იცის, ვინ რამდენსაც იმის უშაებს დამატებით, ვის რამდენი ხანი დარჩება სამსახურის შემდეგ და არასამუშაო დროს ვინ რამდენხანს გამოიმუშავებს. Მე გვაჩვენა ეს ყოველდღიური უკანონოა მას. Იმის გათვალისწინებით, რომ უკვე ქალაქის ბიუჯეტი არის დეფიციტური და ქალაქის მერიამ მოითხოვა 30 მილიონი კომერციულ ბანკიდან სესხის აღება. ქალაქ თბილისის მერიის მიერ სახელფასო დანამატებთან დაკავშირებით ამ გადაწყვეტილების მიღებისათვის საკრებულოს თანხმობა მერიას არ სჭირდება. Მე მინდა გაცნობოთ თქვენ, რომ ეს არ არის იმ 30 მილიონიანი საკრედიტო ხაზიდან გამომდინარე თანხები, რადგან უკვე მოსახლეობისათვის კარგად არის ცნობილი, რომ ის საკრედიტო ხაზი, რომელიც აიღო მერიამ, ეს თანხები გამოყოფილი იქნება იმ სოციალური ბინათმშენებლობათა და ოლიმპიური სოფლის მშენებლობისათვის.